ხულოში სოფელ ვაშლოვანის 1 კილომეტრიანი გზის მონაკვეთის დაბეტონება ერთი კვირის წინ დასრულდა. ადგილობრივების თქმით, ეს გზა გასულ წელს მოასფალტებულ მონაკვეთს უნდა შეერთებოდა, თუმცა აღმოჩნდა, რომ გზის შუა ნაწილი მაინც საფარის გარეშე დარჩა. ადგილობრივები 70 მეტრი გზის მოასფალტებას ითხოვენ და საგზაო სამუშაოების უხარისხო შესრულებაში დეპარტამენტს ადანაშაულებენ. ვაშლოვანის შურმულის 1 კილომეტრიანი გზის დაგება 72.360 ლარი დაჭდა. სამუშაოებს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის საავტომობილო გზებისა და სამელიორაციო სისტემების მართვის დეპარტამენტის ხულოს წარმომადგენლობა ასრულებს. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის საავტომობილო გზებისა და სამელიორაციო სისტემების მართვის დეპარტამენტის ხულოს წარმომადგენლის განცხადებით, გზის გამოტოვებული მონაკვეთი არ წარმოადგენს მოძრაობისთვის საფრთხეს. რაულ ბოლქვაძის თქმით, უახლოეს პერიოდში არ იგეგმება მისი მოასფალტება დაბეტონებულ გზაზე. მოსახლეობის პრეტენზიას ბოლქვაძე უსაფუძულოს უწოდებს. ეს გზა დიდი ხანია გასაკეთებელია, მაგრამ ვერ მოხერხდა დღევანდლამდე. დაიწყეს ხიდანკეთება, 1 კილომეტრი გაკეთდა, მაგრამ აღარ შეუერთდა იმ გზას. დააკლდა ესე იგი, ეს კილომეტრზე მეტი დარჩა და ახლა ხალხს გვინდა, რომ ვითხოვთ იმას, რომ ეს გზა გაკეთდეს, შეივსოს ეს დანაკლისი, რაც არის, და ეს დაგვეხმაროს თავრობა მამაში. სოფელს დაგვეხმარენ, გზა გაგვიკეთენ, მაგრამ ისე რომ თავიდან მოცილებით, მოიცილეს. არა წესრიგში, იგერ მოიძეს კომისია შეამოწმოს, რა აქედან იქ არის 700 მეტრა, 600 მეტრა. ეს ხიდები გამოტოვეს, იქეთიდანაც დააკლეს გზას, აქეთიდანაც. ეს მოქალაქე ნუზარ მელაძე თავისი მთელი ოჯახით არის აცმოძრობის წევრი. ამ სიუჟეტს, ამ ინტერვიუს აქვს პოლიტიკური შეფერილობა. ჩვენ დავაკეთებთ საქმეს, ვაკეთებთ საქმეს და ამისთანავე პასპილები ყოველთვის იქნება, ამიტომ ჩვენ ამას ყურადღებას არ მივაქცევთ. აბსოლუტურად მთელი სოფელი მადლიერია. დღეში შემომდის სადღაც 50 ზარი.